მასწავლებლების პროფესიული გამოცდა ისე დასრულდა, რომ რეგისტრირებული 10552 პრაქტიკოსი პედაგოგიდან ზღვარი მხოლოდ 17%-მა გადალახა. მასწავლებელმა, რომელმაც ვერ გადალახა ის ბარიერი, ის მასწავლებელი ნამდვილად არ არის აი მომზადებელი მასწავლებელი. პედაგოგები აცხადებენ, რომ მათი ცოდნის დონის განსაზღვრელი ჩატარებული გაკვეთილებია და არა ჩაბარებული გამოცდები. ბარიერის გადაულახაობის მიზეზი კი ხშირად ტექნიკურად გაუმართავი ტესტებია. მეცნიერული ცოდნა რომ ვაჩვენე იქ პედაგოგიკიდან მაქვს სიტუაციური ამოცანები. ისეთი ამოცანები, რომელიც იშვიათად ხდება დაუშვათ ამ ჩვენ პატარა სკოლებში. ტესტები არის შედგენილი კიდევ მეორე ვიწრო სპეციალისტის მიერ. ძალიან სიღრმისეულად რაღაცას გთხოვენ, ამიტომ დაწყებითების ამდენი საგნის ცოდნა ასეთ დონეზე შეუძლებელია რა. ის პედაგოგები, რომლებმაც ბარიერი ვერ გადალახეს, კამერასთან არ საუბრობენ. მათ კი ვინც ჩააბარეს, ამბობენ, რომ ტესტები რთული არ იყო. იმას კი პედაგოგების დიდმა ნაწილმა, რომ ბარიერი ვერ გადალახა, ასე ხსნიან. ეს არ არის რაღაცა, რა ვიცი, ტრაგედია, ყოველ შემთხვევაში მე ამას არ ავთვლი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფაქტორია, რამაც შეიძლება განაპირობოს, რომ თქვათ, იქ იგივე ფსიქოლოგიური ფაქტორი, ნერვიულობა, ზოგადად ზოგი პირველად გავიდა შესაძლებელია და არ იცოდა რა სახის ტესტი შეხვდებოდა, ასე რომ რაღაც ისეთი რთული ყოველ შემთხვევაში არ იყო. მშობლების ნაწილი ამბობს, რომ ჩაჭრილი პედაგოგების გაკვეთილებზე შესვლა სირცხვილია. ნაწილი კი მიიჩნევს, რომ ეს არაფერს სვლის. მასწავლებელი, რომელიც ამდენი წელი ასწავლის ამ სკოლაში, ხო, ანუ ნებისმიერ სკოლაში, არა მაგ ზოგადად მარტო ჩვენი სკოლის მასწავლებლებზე, შეიძლება რაღაც ახალი მეთოდი გამორჩეს, მაგრამ როგორც ვიცი, იმ ახალ მეთოდსაც არტოვებენ უსწავლელად, უყურადღებოდ. იმისთვის, რომ სამომავლოდ გამოცდები უფრო მეტმა პედაგოგმა ჩააბაროს, მათი განცხადებით პირველ რიგში სახელმწიფო მათ გადამზადებაზე უნდა იზრუნოს, თუმცა მთავარი გამოსავალი ეს არ არის. ბევრი პედაგოგი ამ ეტაპზე, რომელიც სკოლაში მუშაობს, იმ ფაქტორიდან გამომდინარე, აი არ აქვს ხელფასი, ესე რომ ვთქვათ რა. არ აქვს დღეს, რომ ვთქვათ, პედაგოგის ხელფასი. ხელფასი იმ ტესტებთან მიმართებაში არაფერს არ ცვლის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პედაგოგმა არ უნდა იფიქროს გაკვეთილზე სახში რამე ვიტანო. მასწავლებლებს იგივე გამოცდებზე გასვლის შესაძლებლობა კიდევ 5 ჯერ მიეცემათ. შემდგომი გამოცდა კი ზაფხულში ჩატარდება.